საიდუმლოების შესახებ კანონპროექტში ცვლილებების შეტანის აუცილებლობაზე იმშელეს დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. პარლამენტში ინიცირებული კანონის ხარვეზების განხილვას არასამთავრობო სექტორის სხვა წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. არსებობს კონკრეტული რეკომენდაციებიც, რომლის გათვალისწინებასაც ისინი საკანონმდებლო ორგანოს ურჩევენ. მათი განმარტებით კანონპროექტს უნდა დაემატოს საჯარო ინტერესის ტესტი, რაც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გათვალისწინებით სახელმწიფო საიდუმლოების გასაჯაროებას გულისხმობს. აუცილებელია გამორიცხვის საიდუმლო ინფორმაციის გავრცელების დროს ჟურნალისტებისთვის პასუხისმგებლობის დაკისრება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ცვლილებების შეტანის გარეშე კანონპროექტი წარმოდგენილი სახით სახელმწიფო საიდუმლოების ნორმების საერთაშორისო სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებს. არ არის თქვათ მიგრდებული საჯარო ტესტის კომპონენტი, რაც ნიშნავს სახელმწიფო საიდუმლოების გარკვეულ თვალსაჩინო გასაჯაროების მაღალ საზოგადოებრივ ინტერესის შემთხვევაში ძალიან სუსტია ზიანის ტესტის კომპონენტი. ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს როლი არის განსაკუთრებით მაღალი და დიდი ამ პროცესში, რაც ბუნებრივია, როდესაც როგორც მაკონტროლებელი, ასევე თქვათ ინფორმაციის შექმნელი ერთ-ერთი სუბიექტი იქნება, ხშირ შემთხვევაში სათქო და გარკვეულწინის პრობლემების შექმნის. დაბალი სტანდარტი იქნება ჟურნალისტების უსაფრთხოებისთვის, იმიტომ რომ პასუხისგებაში შეიძლება მეც ნებისმიერი ადამიანი იმ შემთხვევაში მან გაასაიდუმლა უბრალოდ მიიღო ესეთ ინფორმაცია, მოიპოვა და მე ასე ვთქვათ გაასაჯაროვა, რაც არ არის მაღალი სტანდარტი ისეთი როგორც მაგალითად შეერთებულ შტატებში, სადაც ჟურნალისტები და ჟურნალისტები ხელშეუხებლები არიან ამ მიმართულებით. არსებობს სახელმწიფო საიდუმლოების შესახებ კანონში გარკვეული რისკები, რომ მოხდეს ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაციის დამავა მოსახლეობისთვის, რომელიც შეეხება მაგალითად კორუფციული რისკების პრევენციას, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს და ასე შემდგომ. ამიტომ სასურველი არის, რომ მაქსიმალურად იქნას უზრუნველყოფილი ესეთი შემთხვევების გამო, ასე შემთხვევების უგულებელყოფა.